402 დაზარალებული ოჯახისა და 53 სხვადასხვა ტიპის ობიექტის არალის ასანაცხავრებლად მუნიციპალური ბიუჯეტიდან 105 მილიონი ლარი დაიხარჯა. ოჯახებს საყოფაცხოვრებო ტექნიკა და ავეჯი შეუძინეს. რაც შეეხება სტიქიის შედეგად დაზარალებული ოჯახებს, რომელთა საცხოვრებელი მთლიანად დაინგრათ, მათ დასახმარებლად მილიონი ლარი საქართველოს მთავრობის მიერ გადმორიცხული თანხიდან დაიფარება, 92 000 ლარს კი მუნიციპალური ბიუჯეტი გაიღებს. თავისუფალი დემოკრატები ყოველწლის ჯებირების გამაგრებას მოითხოვენ და აცხადებენ, რომ კიდევ ერთი სტიქიისა შესაძლოა ირგვლივ მცხოვრებთა სახლები დაზიანდეს. პარტიის წევრები ასევე დაინტერესდნენ, რატომ არ ეხმარება მერია ამავე მდინარის მიმდებარედ მცხოვრებ სექტემბრის სტიქიისას დაზარალებულ შუქრი ბერიძის ოჯახს. ის კალაპოტის ჯებირები არის ძალიან ავარიულ მდგომარეობაში, ანუ ეს ჯებირები რო ჩამოინგრეს, ფაქტიურად დათბორვა კი არ მოხდება. მოხდება მთლიანად სახლებს წაიღებს. ყოროლისწყლის ტერიტორიაზე ბერიძე მამუდი ბერიძის ოჯახი, რომელსაც სახლი დაინგრა, ამ ადამიანს ვერაფრით ვერ ვეხმარებით. ეს ადამიანი ფაქტიურად არის ხიაცის ქვეშ დარჩენილი, ამ ადამიანს უფდინდნენ ქირას. Да, ეს როგორც ვიც მე მაქვს ინფორმაცია, ეს ქირის გადახდაც არ ხდება. სამთავრობო კომისიას აქვს თავისი დებულება, მოქმედებს თავისი დებულებისა და კანონის შესაბამისად და იქ არის გათვალისწინებული ასეთი მოხლე, როდესაც მოქალაქეს აქვს ალტერნატიული საცხოვრებელი პარტი, ასეთ შემთხვევაში საცხოვრებელი სახლის აღდგენა არ ხდება. რაც შეეხება ყოროლის წყალთან დაკავშირებით, იქ ეს არის ცენტრალური ხელისუფლების ასე ვთქვათ შესასრულებელი სამუშაო. ჩვენს მიერ მიმართული არის, ბრძანდებოდნენ, ჩამოსული იყვნენ წარმომადგენლები.